წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ ხომულის მოსახლეობას ათეული წლის განმავლობაში აწუხებდა გზის პრობლემა, რის გამოც ადგილობრივები უკმაყოფილებას გამოთქვამდნენ. დაზიანებული გზის საფარის შეკეთებისათვის არაერთხელ შესრულდა მოხრეშვითი სამუშაოები, თუმცა გზის რეაბილიტაციის მოთხოვნა უცვლელი რჩებოდა. 2015 წლის რეგიონული განვითარების ფონდიდან დაფინანსდა გზის რეაბილიტაციის პროექტი. განხორციელდა ბეტონის გზის დაგების პირველი ეტაპის სამუშაოები. მიმდინარე წლის თებერვალში კი გამოცხადდა ხომულის გზის სრული რეაბილიტაციის ტენდერი. სოფელ ხომულში 2015 წელს დაიწყო გზის მშენებლობა. რეგიონალური განვითარების ფონდით გამოყოფილი იყო 125,000 ლარი. ეს არის დაახლოებით 600 მეტრი გზა, 5 მეტრი სიგანის, რომელიც სრულად დასრულებული არის და ის თანხების უკვე ლათვისებულია, რომელიც გამოყოფილი იყო. 2016 წელს იწყება მეორე ეტაპი, რომლის ტენდერი უკვე გამოცხადებული არის და 9 მარტისთვის დასრულებული იქნება და გამოვლენილი იქნება გამარჯვებული კომპანია. იქ ხარჯება ასევე რეგიონალური განვითარების ფონდით 451,000 ლარი, 1900 მეტრი სიგრძის გზა. მოსახლეობისათვის გზასთან ერთად უმნიშვნელოვანესია გაზიფიცირების პრობლემის მოგვარება. სასიკეთო ძვრები ამ მიმართულებითაც დაწყებულია. შარშან იყვნენ ჩამობრძანებული კომპანია სოკარიდან, რომლებმაც განახორციელეს საპროექტო სამუშაოები, რომელიც არის სრულად დასრულებული დაპროექტება ჩვენი თემის, გუმბრის თემის, რომელშიც სამი სოფელი შედის. გზის რეაბილიტაციის, სოფლის გაზიფიცირებისა და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებმა მოსახლეობასთან შეხვედრისას იმსჯელეს. სოფლის მოსახლეობა იმედოვნებს, რომ ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის დაწყებული ძვირადღირებული პროექტები უახლოეს მომავალში დასრულდება. კლების განმავლობაში ძალიან ცუდი გზებია, არაკეთდებოდა არაფერი, რა თქმა უნდა. ეხლა უკვე დაწყებულია და გაგრძელებენ, ეხლა და კეთდება და გვიხარია ძალიან. კლების მანძილზე იყო ეს გზების პრობლემა ნამდვილად და ეხლა რაღაც ძვრები დაიძრა ამ კუთხით და დაწყებულია გზის მშენებლობა და გვაქვს იმედი, ალბათ ამ უახლოეს ხანში გადაწყდება მაგასაც. სოფელ ხომულში სულ 560 კომლი ცხოვრობს. მიმდინარე წელს გზის სრულ რეაბილიტაციასთან ერთად განხორციელდა საბავშვო ბაღის, ამბულატორიისა და ბიბლიოთეკის მშენებლობა. ინფრასტრუქტურის მოწყობასთან ერთად იგეგმება სოფელში მდებარე მე-11 საუკუნით დათარიღებული ისტორიული ძეგლის ხომულის ციხის აღდგენა და მისი ტურისტულ მარშრუტში ჩართვა.